Სოციალური სამართლიანობის ცენტრი აგრძელებს ვიდეოინტერვიუების ციკლს მნიშვნელოვან საზოგადოებრივ პოლიტიკურ სოციალურ საკითხებზე და დღევანდელი ვიდეოინტერვიუ გვინდა მივუძღვნათ საქართველოს აზერბაიჯანელებს, მათ უახლეს ისტორიას, კულტურას და მათი პოლიტიკური, ეკონომიკური და კულტურული პერიფერიალიზაციის საკითხებს. Ჩვენ ელნურ ალისოის შევხვდებით, რომელიც ახალგაზრდა მკვლევარი, კავკასიოლოგია და ამავდროულად ადგილობრივი აქტივისტი, რომელმაც მის მეგობრებთან ერთად Solidarobis Muzeumi დააარსა და საქართველოს აზერბაიჯანელების კულტურის წარმოჩენებას ცდილობს. Სივრცეები გვაკლია, სივრცეები არ არის, სადაც მაგალითად ეთნოსებს ექნებოდა შესაძლებლობა, რომ ერთმანეთს გაუზიარონ, თუნდაც ყოფითი რაღაცეები, გამოცდილებები, წოხილები, თავიანთი ტრადიციები, კულტურა და დღევანდელი ვიდეო ინტერვიუ ჩვენ საგანგებოდ დავამთხვიეთ 21-მაც ნოვრუზ ბაირამს, რომელიც მნიშვნელოვანი სახალხო დღესასწაულია საქართველოს აზერბაიჯანელებისთვის. Ჩვენ ბოლო წლებია ვხედავთ ადგილობრივი აქტივისტების უნიკალურ თვითორგანიზებას და მოძრაობას, რომლებიც ნოვრუზ ბაირამის უქმედ გამოცხადებას ითხოვენ. ამის მიუხედავად სახელმწიფო შემხვეთ ნაბიჯებს არ დგამს აზერბაიჯანელების კულტურისა და თვითმყოფადობის აღიარების მიმართულებით. სწორედ ამიტომ ჩვენთვისაც ნოვრუზ ბაირამს არა მხოლოდ კულტურული შინაარსი აქვს, არამედ პოლიტიკურიც და ის საქართველოს აზერბაიჯანელი თემის შრომას და ბრძოლას აჩვენებს საკუთარი ღირსებისთვის, მოქალაქეობისთვის და უფლებებისთვის. ადგილობრივი აქტივისტების მიერ დაყენებული საკითხები ნოვრუზ ბაირამის აღიარების მიღმა მოიცავს არაერთ საკითხს, ეს უკავშირდება ბორჩალოვლი ხალიჩების აღიარებას, ისტორიული გვარების დაბრუნებას, არაერთი ძეგლისთვის კულტურული მემკვიდრეობის სტატუსის მიანიჭებას თუ ასე შემდეგ. ერთი შეხედვით ესენი კულტურული საკითხებია, კულტურის პოლიტიკის საკითხებია, თუმცა ბუნებრივია, რომ ამ მოძრაობის უკან ჩანს კიდევ უფრო ღრმა უკმაყოფილება ასიმეტრიული პოლიტიკური და სოციალური გარემოს მიმართ, რა ვიცით საქართველოს აზერბაიჯანელების შესახებ და რა არის ის პრობლემური დისკურსები და წარმოდგენები, რომელიც ამ ცოდნას თან ახლავს. ამავდროულად რა არ ვიცით საქართველოს აზერბაიჯანელი თემის შესახებ და რამდენად მნიშვნელოვანია უახლესი ისტორიის კვლევა და ამ ადამიანების ყოფისა და რეალობის დანახვა. Elnur, ძალიან დიდი მადლობა შენი ინტერესისთვის და დღევანდელი დისკუსიისთვის. 21 მარტს დღეს საქართველოს აზერბაიჯანელი თემი ნოვრუზის დღესასწაულს აღნიშნავს, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი სახალხო დღესასწაულია და ჩვენ ბოლო წლებია ვხედავთ აქტივისტების თვითორგანიზებას იმისთვის, რომ ნოვრუზი სახელმწიფო უქმედ დღედ და დღესასწაულად გამოცხადეს, თუმცა ამ დრომდე შემხვედრ ნაბიჯებს სახელმწიფოს მხრიდან არ ვხედავთ. თვითონ ნოვრუზის შესახებ ცოდნა საზოგადოებაში მწირია, ის ხშირად რელიგიურ დღესასწაულში ერევათ, თუმცა ის რაც ამ პროცესების კვალდაკვალ ჩანს, ეს არის თავად საქართველოს აზერბაიჯანელ თემზე, მათ უახლეს ისტორიაზე, კულტურაზე ძალიან დაბალი ცოდნა ჩვენ საზოგადოებაში. თუნდაც საბჭოთა ეთნოგრაფია და ისტორიაც ნაკლებ ინტერესი ჩანდა ამ ხალხის ისტორიის მიმართ და ისინი არა მხოლოდ ეკონომიკურ და პოლიტიკურ პერიფერიას, არამედ ცოდნისა და ინტერესის პერიფერიასაც შეადგენდნენ, ხო, წარმოადგენდნენ. მოდით დღევანდელი ჩვენი დისკუსია სწორედ ამ ცოდნის ამოსების მსვლელობას მიუძღვნათ და ვისაუბროთ იმ ძალიან მნიშვნელოვან ისტორიულ პროცესებზე, რომელიც უახლესი ისტორიისთვის, საქართველოს აზერბაიჯანელი ხალხის ყოფისთვის და ისტორიისთვის მნიშვნელოვანია და მე ვფიქრობ, რომ ალბათ ამ ისტორიის თხრობა ჩვენ უნდა დავიწყოთ საბჭოთა მოდერნიზაციით და იმ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებით, რომელიც ამ თემში ხდება, როცა მომთაბარე ეკონომიკაში და ტრადიციაში ჩართული ხალხი მასობრივად საბჭოთა მოდერნიზაციამ გადაიყვანა, მიწათმოქმედებაზე დაამაგრა, მიაჯაჭვა მიწას და აი ამ ისტორიულმა რადიკალურმა ცვლილებამ ადგილობრივ სოციალურ ქსოვილში ამ შეღწევამ ძალიან მნიშვნელოვანი ცვლილებები გამოიწვია. როგორია თქვენი რეფლექსია აი მომთაბარე ისტორიაზე, ტრადიციაზე, ეკონომიკაზე და როგორ შეიძლება ამ საკითხებზე დღევანდელი პერსპექტივიდან საუბარი. Salam, მოგესალმებით. Ყველაფერი რაც კი გააჩნია, ანუ აზერბაიჯანულენოვან თემს საქართველოში, ყველაფერი დგას მომთაბარეულ ცხოვრების წესზე და იმ ყოფაზე. ეს იქნება კულტურა, ეს იქნება სამზარეულო, იქნება ტრადიციები, იქნება სამოსები, იქნება ყველაფერი. Ამას ძალიან კარგად ამტკიცებს თუნდაც მაგალითად Yermakovis, Baron de Bay, Asansxobis foto masalები, ასევე ამტკიცებს Oskar Schmerlingis, ამ მაგალითად Max Tilkes Asansxobis ნახატები. და როდის შეიცვალა ეს, ანუ სანამ ოკუპაცია მოხდებოდა საბჭოურიდან, სანამ საბჭოური მოდერნიზაცია მოხდებოდა, მანამ ანუ მთელი ჩვენი თემი იყო მომთაბარე და მხოლოდ ერთი მცირე ნაწილი, რომლებიც იყვნენ ძირითადად დედაქალაქში, ანუ დედაქალაქი გულისხმობ თბილისში, გუბერნიის სათავეში, სადაც ადმინისტრაციულ სამსახურებში იყვნენ წარმოდგენილები, მხოლოდ ისინი იყვნენ, ასე ვთქვათ, შორს მომთაბარეულ ცხოვრებისგან. როდის შეიცვალა ყოფა, როდის შეიცვალა ეს სიტუაცია, ეს მოხდა მხოლოდ აი საბჭოური მოდერნიზაციის, გლობალიზაციის პირობებში, როცა მთელი პოლიტიკა შეიცვალა. Მოხდა კონფისკაცია, საქონლისთან მთელი იმ ასე ვთქვათ, ქონების რაც კი გააჩნდა, ხო, მიწას და სხვა ასევე საქონლის და ფარას და ასე შემდეგ ყველაფრის რეპრესიების ფონზე მძიმე ძალიან რთული პერიოდი იყო. Იმის მერე უკვე ის რაც აქამდე შენი იყო, აღარ იყო შენი, იყო ყველას. და თემა დაკარგა ფაქტურად ყველაფერი რაც კი ქონდა და ამისი პროტესტის შესაძლებლობაც მაშინ არ ქონდა, იმიტომ რომ რეპრესიებით იყო, ანუ პარალელურად რეპრესიები მოდიოდა და ის ვინც აპროტესტებდა, ეგრევე ლიკვიდაცია ხდებოდა ხოლმე იმ ადამიანების. Როცა განმავლობაში უკვე როცა ხალხმა დაკარგა ყველაფერი და მერე უკვე კოლმეურნეობები შეიქმნა და უკვე სისტემატიზირებულად უკვე ასე ვთქვათ პოლიტიკურად ისინი მართავდნენ თუ ვის იქნებოდა და როგორ მოხდებოდა ამ მაგალითად საქონლის, ან მიწის და რაღაცის ორგანიზება საქმიანობის და მერე უკვე მოხდა ახალი პროცესები განათლების მიმართულებით საბჭოთა კავშირში, ახალი სამუშაო ადგილების გახსნა, მიგრაციის პროცესები ძირითადად მაღალმთიან სოფლებიდან და სოფლებიდან ზოგადად ურბანულ სივრცეებში, ქალაქებში და იმის მერე უკვე ნელ-ნელა თანდათანობით დაიკარგა მთლიანად მომთაბარეული ყოფა. დღესდღეობით საქართველოში კიდევ არის მაგალითად გარკვეული თემები, მცირე ნაწილი ჩვენი თემისა, რომლებიც დღესაც არიან მომთაბარები და ინარჩუნებენ იმ ყოფას, ესე იგი აპრილის თვეში ისინი იწყებენ უკვე მიგრაციას, საზაფხულო რეზიდენციებში, საძოვრებში და რჩებიან მან ფაქტურად ოქტომბრამდე, სექტემბრის ბოლოს, ოქტომბრის შუა რიცხვებში უკვე ბრუნდებიან, მაგალითად ზამთრის რეზიდენციებში, ძირითადად ესე იგი მარნეულის და ან მაგალითად რაღაც უდაბნოს ტერიტორიებში, სადაც უფრო ცხელა, ან მაგალითად უფრო მარტივია მოვლა ამ ესე იგი ფარის ან საქონლის. და ასე საბჭოურ პირობებში შეიცვალა მთლიანი ყოფა თემის და ამასთან ერთად ძალიან ზიანი მიიღო კულტურამ. ანუ მთელი მაგალითად იქნება ეს ზოგი ტრადიციები დაიკარგა, ასევე დაიკარგა ტრადიცია, სამრეწველო ტრადიციები, ხალიჩის ქსოვასთან დაკავშირებული თითქმის ყველაფერი დაიკარგა და ეხლა არის საფრთხის წინაშე, იმიტომ რომ ბოლო მაგალითად წარმოადგენლები, ქალები, ქსოვილები არიან დარჩენილი, რომლებიც აი ცოცხლად ინარჩუნებენ ამ ტრადიციას, ხო? ამასთან ერთად დაიკარგა ძალიან ბევრი რაღაცა, ის იქნება ის თუნდაც მაგალითად რაღაც სამოსების წარდგენით ან სხვა კულტურული ერთეულები, დღეობები და ასე შემდეგ ნელ-ნელა დაიკარგა და ასეთი მოკლედ ზიანი მიიღო თემა და მოსახლეობა. თუმცა მომთაბარეობის ეკონომიკაში, თქვა იგივე კახეთის აზერბაიჯანელები, თქვა იგივე იორმუღალოს თემი და სხვა სოფლები აქტიურად არიან ჩართულები. აი, როგორ განასხვავებთ მიწათმოქმედებაში, თქვა მიწაზე მიჯაჭულ და უფრო მეტად მომთაბარე ყოფაში მცხოვრებ საზოგადოებებს, რა არის ის უნიკალური, თქვა პრაქტიკები, სოციალური პრაქტიკები, იგივე ურთიერთდახმარების პრაქტიკა, გაზიარების პრაქტიკა პოლიტიკა, რომელიც მომთაბარე ცხოვრებას თან ახდა. Ესე იგი, ჩვენი თემის მხოლოდ მცირე ნაწილი ახლა დღესდღეობითაც არის მომთაბარე. ეს არის ძირითადად კახეთში, საგარეჯოს მუნიციპალიტეტში იორმოღალნოს თემი და არა მთლიანი იორმოღალნოს თემი და არამედ 4 სოფელი იქიდან ნაწილი. Არის მაგალითად მარნეულის ალგეთის თემი და ასევე მაგალითად პატარა თემები ბოლნიში და დმანიში, ხო? Ყველაზე ძლიერი ის მომთაბარეული სულისკვეთება არის შენარჩუნებული იორმოღალნოში. და იორმოღალნოში ჩვენ როცა შევდივართ, თვითონ გეოგრაფიულად იორმოღალნო ის 8 სოფელი, 7-8 სოფელი ისე ორად არის გაყოფილი. ერთი მხარე არის, რომელიც მარჯვენა მხარე უფრო მიწათმოქმედებით დაკავებული თემა ნაწილი თემის ადგილობრივის და მარცხენა ნაწილი მთლიანობაში არის მომთაბარეები და აი თვითონ ეკონომიკური სიტუაციაც ანუ ერთი თემის ნაწილებში ძალიან რადიკალურად განსხვავებულია. მიწათმოქმედებით დაკავებული ნაწილი თემის, ანუ როცა შევდივართ იმ სოფლებში, რაღაცნაირად სახლებიც უფრო პატარა არის, უფრო მოძველებული სახლებია, უფრო ფინანსურად რაღაც გაჭირვებაც ეთყობა. Თუმცა აი მარცხენა მხარე, სადაც მესაქონლეობით და მომთაბარეული, ასე იგი ცხოვრების სტილი ჯერ კიდევაც არის, იქ დიდი სახლებია, უფრო შეძლებული ხალხია და ყველას აქვს ის მაგალითად რაღაცნაირად ფინანსური ძალა, ასე ვთქვათ. და ის მომთაბარეებს, რომლებსაც ანუ მომთაბარე რა არის? მომთაბარე არის ის ადამიანი, რომელიც ზოგადად ისეთი ცხოვრების სტილი გააჩნია, რომ მიგრაციებში არის, სულ ერთ ადგილას არ ჩერდება. და მიგრაციაში რატო არის? იმიტომ რომ ესე იგი ცხურის ფარ არასდროს არ ჩერდება ერთ ადგილას. და მთელი ისტორიის განმავლობაში ზოგადად საერთო თურქულ ეთნოსებსაც გააჩნდათ ის იმიტომ იყო მაგათი მიგრაციის ერთ-ერთი მოტივიც, რომ ერთ ადგილას ვერ ჩერდებოდნენ. და ამიტომაც აი ესეთი წესი აქვს და მომთაბარეს გააჩნია ძალიან დიდი რესურსები. Sanam ეს უფრო ფულადი ის შემოდიოდა, მანამდე ის დიდრობა და ქონება ითვლებოდა იმით, თუ რამდენი საქონელი გექნებოდა შენ და რამდენი ადამიანური რესურსი ექნებოდა ოჯახს, ეყოლებოდა ოჯახს და ასე რომ ის მომთაბარეები დღესაც მაგალითად რაც გააჩნია, ეს არის მაგალითად ხორცის პროდუქტები, ეს იქნება მაგალითად რძის ნაწარმები და რაღაცები, იმ ხრივ ძალიან ესე იგი ეკონომიკურად ახერხებენ მაგალითად განვითარებას და როცა აქვს მაგათ ფინანსური ძალა და ეს შესაძლებლობა და გამოცდილება მაგალითად ამ მიმართულებით, მაგათ გააჩნიათ ძალიან სერიოზული ესეთი სოლიდარობის გამოცდილებებიც. Თვითონ მწყემსებს შორის, მომთაბარეებს შორის იქნება ეს მაგალითად ფინანსური დახმარებები საქონლის სახით, ხორცის სახით, ან სხვა ნაწარმების სახით, ასევე ზოგადად მორალური და ესეთი მხარდაჭერა, როცა ვიმეს რამე სჭირდება, მიდიან ხოლმე და ეხმარებიან. ძალიან მაგალითად ნათელი მაგალითი ამისი, როცა მწყემსებს, უშუალოდ ამ იორმოღალნოელებს ის მწყემსებს აქვთ სოციალურ ქსელში უკვე ახალმოდერნულ თანამედროვე, ესე იგი, სამყაროში გააჩნიათ თავიანთი ჯგუფები, Facebook ჯგუფები ან სხვა სოციალურ ქსელებში, სადაც ისინი პოსტავენ ხოლმე თავიან საჭიროებებს, ან რაღაც მაგალითად გარიგებებზე და იმებზე წერენ ხოლმე, კიდევ აკაკდვის განცხადებები, ან რაღაც დახმარება ჭირდებათ და ძალიან კონკრეტული, ძალიან ისეთი სოლიდარული გარემოა მან შექმნილი. პრინციპში აი ერთ-ერთი ეს საბჭოთა მოდერნიზაციას რაც მოყვა, ეს უკავშირდებოდა თვით განათლების სისტემების დანერგვას და ამ რეგიონის მიბმას აზერბაიჯანთან, ხო, თვითონ სახელდება აზერბაიჯანელებით სწორედ ამ 30-იანი წლების ცვლილებებს და საბჭოთა ნაციონალურ პოლიტიკას უკავშირდება. აი თქვენი დაკვირვებით საბჭოთა მოდერნიზაციას მაინც უფრო დანაკარგად მიიჩნევენ, ხო და ჩაერევათ ინტერვენციად მათ ცხოვრებაში და ყოფაში, თუ ფიქრობენ, რომ ამან მაინც თემის ემანსიპაციას გარკვეულწილად, რათა მოდერნიზაციას ხელი შეუწყო და მაინც უფრო პოზიტიური პროცესი იყო. პირველი 10 წლეული, თუნდაც რო ვთქვათ, ხო, საბჭოური ოკუპაციის არის ძალიან ნეგატიური და ცუდი ისტორიული მეხსიერება გააჩნია, იმიტომ რომ მთელი ოჯახები თითქმის ყველა სოფლიდან იყო რეპრესირებული, ის განათლებული ხალხი იქნება, შეძლებული ხალხი იქნებოდა თუ სხვა. ის ხალხი იყო მთლიანად, ესე იგი, მთავარი წარმოადგენლები რეპრესირებული და სხვადასხვა რეგიონებში გაშვებული, ხო, გაწევებული საქართველოსგან. da vinç rçeboda im ocağis çevrebi ukve im adamias agar axsenebden. Çün eseti შემთხვევებიც ვიცით, როცა მაგალითად შვილს არ ქონდა მაგალითად მამაზე ინფორმაცია, იმიტომ რომ ის რეპრესიის მსხვერპლი იყო და სახში, მაგალითად ოჯახში ეშინოდა და კაცზე აღარ საუბრობდნენ, რომ მერე ბავშვმა სხვაგან არის საუბროს და მერე მთელი ოჯახისთვის რაღაც საფრთხე არ შეიქმნას, ხო? Მაგრამ ანუ ეს პერიოდი და ის პოლიტიკური რაც არის ზეწოლა, ეხლაც მაგალითად ძალიან ნეგატიურად ახსოვთ. მაგრამ მეორე ნაწილი, რაც მაგალითად მომსახურებების მიმართულებით იქნებოდა განათლების მასშტაბურად შესვლა რეგიონებში, სოფლებში სამუშაო ადგილების გახსნა და ის ხელმისაწვდომობა უშუალოდ სოფლად მცხოვრები ადამიანებისთვის, ამად ეხლაც მაგალითად ძალიან დადებითად აფასებენ. Რომ სოფელში იყავი, არ აქვს მნიშვნელობა სად იყავი, მაგრამ სამუშაო ადგილი ჰქონდა და რაღაც სარგებელი იქიდან ჰქონდა და თავისუფლად ჩვეულებრივად იმ ეკონომიკურ სივრცეში ახერხებდი ცხოვრებას, რაც ეხლა მაგალითად ის რო ადარებენ მაშინ როცა როგორი იყო და ეხლა როგორ არის, ამიტომაც კარგად აფასებენ იმ დადებითად აფასებენ იმ პერიოდს, ხო? Მაგრამ კიდევ პოლიტიკაში რო ბრუნდებით, ხო, მაშინ უკვე ჩანს მართალია იმ პერიოდში რაღაცა დადებითად შეიძლება აისახოს, მაგრამ ეხლა ვხედავთ, რომ სინამდვილეში ძალიან ბევრი ნეგატიურიც იყო. Მაგალითად ეს იქნება უშუალოდ რეპრესიების ნაწილი თუ განათლება, ხო, რეპრესიების რომ ავიღოთ, ეხლა ჩვენს თემში, სამწუხაროდ ეხლაც დღესაც არის ის რაღაცნაირი შიში რომ არ შეგიძლია გააპროტესტოს და ეგეთი მაგალითად უხუცესებმა იციან ხოლმე რომ არ შეიძლება სახელმწიფოსთან სახელმწიფონაბანს თამაში. Ანუ არ შეგიძლია შენ გამოხვიდე და რაღაცა თქვა ცუდი, იმიტომ რომ იმის მეხსიერებაში ისე არის შემორჩენილი რომ შენ გახდები ხალხის მტერი და ეს იქნება მთელი შენი ოჯახისთვის საფრთხე რომ მერე გააწერონ და რეპრესიებში გაუშვან, ხო? ამიტომაც არის ხოლმე რომ ის უხუცესი და ასაკოვანი თავობის წარმომადგენლები არ არიან ხოლმე აქტივში ჩართულები, არ არიან ჩართულები რაღაც განხილვის პროცესში, გადაწყვეტილების მიღების პროცესში და თუ არიან ჩართულები, ეგეც ძალიან ათრაპარევთულად უბრალოდ რომ რაღაცა სადმე ანგარიშებში ჩაიწეროს, ხო? და მეორე მიმართულება, რაც მაგალითად განათლებას გააჩნია როცა განვიხილავთ ამას, ძალიან კარგად ჩანს სტრუქტურული მიზეზები, თუ რატომ მაგალითად თემის გაქვეულმა ნაწილმა ჯერჯერობით არ იცის, ხო, დღესაც არ იცის მაგალითად არ ფლობს ქართულ ენას, სახელმწიფო ენას, იმიტომ რომ მთელი განათლების სისტემა ისე იყო მოწყობილი, ერთი მხარე ის რომ შეიქმნა სისტემა, მერე მიბმა მოხდა მაგისი აზერბაიჯანის განათლების სახალხო განათლების სამინისტროსთან და მთელი ის ეხლაც თითქმის რაღაცნაირად იგივე პოლიტიკა გრძელდება და ამიტომაც ის ხალხი ფაქტიურად გაიყო დანარჩენ საქართველოს განათლების სისტემაში, ხო? აი ეს ძალიან კარგად ჩანს ნაშრომებში, რომლებიც საქართველოში აზერბაიჯანულენოვანი სკოლების ისტორიას როცა იკვლევდნენ, მანდაც ძალიან კარგად წერია ამის შესახებ. Da imis garda enis politikas რომ შევეხოთ, ხო, ესე იგი საქართველოს როგორც საქართველოში მთელი საბჭოთა კავშირის შემადგენელი ნაწილი რაღაც სოციალისტურ რესპუბლიკებში ანუ ადგილობრივი მაგალითად საზოგადოების ენის გარდა მთავარი ლინგვა ფრანკა იყო რუსული ენა. საკომუნიკაციოდ ხალხი იყენებდა რუსულ ენას და რუსულ ენას ასწავლიდნენ და ისეთი დართვირთვა ჰქონდა მაგას. და საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ ქართული ენა სახელმწიფო ენა იყო, მაგრამ ქართული ენის სწავლა მაგალითად აზერბაიჯანულენოვან სკოლებში და იქ, სადაც აზერბაიჯანულენოვანი თემი ცხოვრობს, იყო მხოლოდ როგორც მაგალითად რამდენიმე საათი, 2 საათი, ვთქვათ, კვირაში, ხო, როგორც ახლა მაგალითად ზოგ სოფლებში უცხო ენები ისწავლება. და ეს არ იყო საკმარისი იმისათვის, რომ კერძოდ კარგად თან ყველა სკოლაშიც არ იყო ქართული ენის გაკვეთილები. და ამიტომაც როცა 90-იანებში, ესე იგი 91 წელს როცა უკვე ოფიციალურად დაეშალა და დამოუკიდებლობის აღიარება მოხდა, მაშინ ქართული ნამდვილი დე ფაქტო სახელმწიფო ენად გამოვიდა. და ხალხმა, ესე იგი გაიღვიძა, ასე რომ ვთქვათ, პოლიტიკურმა თუ სხვანაირად თემმა გაიღვიძა და დაინახა, რომ ის ენა, რომელიც აქამდე იყო მთავარი, აღარ იყო თურმე მთავარი და ესე იგი აუცილებელია ქართულის ცოდნა, რომელიც აქამდე არავის არ უსწავლიათ, ხო, ძირითადად. უმრავლესობას თუ ავიღებთ. ამიტომაც ის საშუალო ასაკის ადამიანებმა, რომლებმაც უკვე დაამთავრეს სკოლაც დასაქმებულებიც იყვნენ. Ესე იგი სამუშაო ადგილებიც დაკარგეს და ზოგადად თავის რეალიზაციაც ვერ მოახერხეს, იმიტომ რომ ქართული არ იცოდნენ, იცოდნენ რუსული. Ამიტომაც თან ქაუთური პოლიტიკური სიტუაციის პირობებში მოუწიათ მათ მაგალითად ქვეყნის დატოვება და მთელი იმ პერიოდის განმავლობაში დამოუკიდებლობის აღდგენის შემდგომაც სანამ რეფორმა ჩატარდებოდა 2000-იან და 2010-იან წლებში მანამდე თითქმის ყველა სოფელში არ იყო ქართული სწავლა, ამიტომაც ძალიან უჭირდა თემს და ეს არის ზუსტად სტრუქტურული მიზეზები თუ რატომ არ იცის თემა ქართული ენა. და არა ის რომ მაგალითად არ უნდა დაასწავლონ, ჩვენ ხშირად გვესმის ხოლმე რომ რატო არ სწავლობენ ქართულს, რატო არ იციან ქართული. აი ზუსტად ეგ არის მიზეზი რომ არ ისწავლებოდა და ეხლაც მაგალითად დამოუკიდებელი საქართველოს პირობებშიც რომ გამიხილოთ განათლების ის ხო ნაწილი 11-12 წელი რომ ისწავლო სკოლაში და ყოველდღიურად სახელმწიფო ენა ისწავლებოდეს, მაგრამ შენ დაამთავრე და ქართულად ვერ მოახერხო საუბარი, ესე იგი განათლების სისტემაში არის ძალიან სერიოზული სიცარიელე და პრობლემები, რომ შენ 12 წლის განმავლობაში ამ სახელმწიფო ენას ვერ გასწავლის სათანადოდ, ისე რომ დამოუკიდებლად გამოხვიდე და გამოხატო აზრი, იყო ჩართული პროცესებში, იყო უბრალოდ საზოგადოების წევრი, სრულფასოვანი ანუ მოქალაქე და ასე შემდეგ. როგორ იყო რელიგიური პოლიტიკა, საბჭოთა რელიგიური პოლიტიკა როგორ აისახა ამ თემზე და როგორ და ვინ გადაარჩინა, თქვათ ისლამი, მათ შორის ქალების როლი როგორი იყო ამ პროცესში? მე ვფიქრობ, რომ ყველა რელიგიური თემი იქნება ის საქართველოში თუ სხვა მხარეებში, ხო, საბჭოური ესე იგი კავშირის, ხო, ერთნაირად დაზარალდნენ ამ პოლიტიკით. საქართველოში რო განვიხილავთ, მართლმადიდებლური ეკლესიაც იგივენაირად, კათოლიკებიც და სხვებიც, მათ შორის ისლამიც დაზარალდა. Faktörler kolla religiyori nageboba iko rahatsız saçkobat kamokene buli an administrasyon rahatsız teolis rahatsız ofisa da serotkat kamokene buli da titkimiz faktörler kolla religiyori ritüeli iko an akırsaluli anda iko magalitad kontrolis koş zanzlieri kontrolis koş da ziritada da ase magalitad temşi itsodne xolmuyorum ziritad is რელიგიური ლიდერები, ვინებიც იყვნენ მაშინ წარმოდგენილნი, იყვნენ KGB-ის თანამშრომლები, რომლებიც მუდმივად რაღაც ანგარიშებს აბარებდნენ და თემის სიტუაციაზე წერდნენ რაღაც ნარატივებს, ხო? და აი ასე ფაქტურად მოხდა მთელი ეს პერიოდი, მოხდა რელიგია შენარჩუნდა მხოლოდ ტრადიციის სახით. მე ასე ვიტყოდი, იმიტომ რომ განათლების მიღება მაგ პერიოდში არ იყო. განათლების მისაღებად რელიგიურ ჯერ აქ არ ხდებოდა, სამეზობლოშიც არ ხდებოდა, ძირითადად უცხოეთშიც ვერ მიდიოდნენ და ჩაკეტილი იყო. ამიტომაც რელიგიური განათლების მიღება ვერ ხერხდებოდა, ან თუ ხერხდებოდა ძალიან ისეთ დაბალ დონეზე, დაწყებით დონეზე, უბრალოდ მაგალითად ყურანის კითხვის, ან რაღაც არაბულად წერის მიმართულებით და ისე რაც კი შენარჩუნდა მეტყველებით, შენარჩუნდა ტრადიციის სახით და სხვა მაგალითად ჩვენს კულტურაშიც მაგალითად ხო იქნება ის მაგალითად ზოგ რაღაც წარმართული ნარატივით წარმართული ელემენტებიც დაემატა, რადგან ტრადიციაში გადავიდა უფრო. აი ჩვენ ხედავთ მაგალითად ბევრ სოფელში იქნება ის მაგალითად სადახლოს თემი იქნება, იორმუღანლოს თემი იქნება, გარდაბნის ადილობრივი აზერბაიჯანულენოვანი თემის ისინი. მან ხედავთ ჩვენ სხვა მაგალითად რელიგიურ აქტივობებს, ხო, პრაქტიკას, სადაც მაგალითად ქალები მღერიან, რაღაც სალოცავებს მღერიან, რაღაც გალობებს მღერიან და ასე მაგალითად არატრადიციულ, ან რაღაც არა თავისი ავტონტური სახით რელიგიის, არამედ რაღაც ტრადიციული ელემენტით, ესე იგი ინარჩუნებდნენ ამ იმას, ხო? აი 90-იან წლების შემდეგ რა არის ის თავარი ისტორიული მოვლენები, ან პოლიტიკური გადაწყვეტილებები, რომელიც თქვენი აზრით ყველაზე უკეთ აჩვენებს დამოუკიდებლობის პერიოდში, უკვე პოსტსაბჭოთა საქართველოში, საქართველოს აზერბაიჯანელების ყოფას? ყოფა იცვლება ფაქტურად იმ მთავრობების წლების მიხედვით. ასე გავყოფავთ ფაქტიურად იმ პერიოდს. Პირველი პერიოდი, როცა დამოუკიდებლობის აღდგენა მოხდა და დაიწყო სამოქალაქო ომი, მაგალითად აფხაზეთში და ყველა თითქმის ყველა იმ ქვეყანაში, რომელიც აღადგინა დამოუკიდებლობა, იქ მოხდა იდეოლოგიური ცვლილებები, პოლიტიკური. Პირველი ნაწილი ეს იქნება მაგალითად საქართველოს, აზერბაიჯანის, სომხეთი თუ ჩრდილოეთ კავკასიის ქვეყნები. მას დაიწყო ჯერ ეთნიკური ნაციონალიზმი, სადაც გაერთიანეს, რომ აქამდე თუ ერთიანი დიდი იყო რაღაც საბჭოური, ეხლა ჩვენ ვართ და ჩვენ უნდა ჩვენ თავს მივხედოთ. მაგრამ ეს დიდი ხანი ვერ გაგრძელდა და პროცესს დაემატა რელიგიური იდეოლოგიაც, ეთნორელიგიური ნაციონალიზმი. და იმ პირობებში ძალიან რთული იყო არადომინანტური ეთნიკური და რელიგიური თემებისთვის საქართველოში, კერძოდ ჩვენი თემისთვის იყო ძალიან რთული. ასე რომ იმ ქაოტურ სიტუაციაში რომ ვერ გაუგებარე იყო თუ ვინ როგორ მართავდა და ვინ ორგანიზებდა რაღაც ჯგუფებს, ძალიან ძნელი იყო და იმ მერე ენობრივი ბარიერის საკითხები რაც უცებ დაიწყო და შეწყდა მაგალითად რუსულად გადათარგმნა მასალების პოლიტიკური იმების და ასე შემდეგ და ინფორმაციის მიწოდება ადგილობრივი თემებისთვის გაწყდა ფაქტიურად კავშირი, ურთიერთობა პოლიტიკურ ელიტასა და მოსახლეობას შორის, ან მოდით ვთქვათ ზოგადად ეთნიკურ ქართველებსა და ეთნიკურ მაგალითად აზერბაიჯანულენოვან თემს შორის. იმ პერიოდში მოხდა ძალიან დიდი რადიკალური მოძრაობები, ესე იგი რეგიონებში, ქვემო ქართლში იქნება ის თუ სხვაგან და ბევრ მაგალითად ბორნიში, დმანისში ძირითადად ამ ორ მუნიციპალიტეტში ძალიან ცუდად, ძალიან ნეგატიური ისტორიული მეხსიერება გააჩნიათ 90-იანების, როცა ფაქტიურად თემის წარმოადგენლებს საკმაოდ დიდ რაოდენობას მოუწიათ საქართველოს სამშობლოს დატოვება და სხვა ქვეყნებში წასვლა. ეს იქნებოდა ან რუსეთი, ეს იქნებოდა აზერბაიჯანი, ან სადაც მაგათ ეყოლებოდათ ნათესავები და მხარდაჭერა, იქ მიდიოდნენ და დმანისის შემთხვევაში მაგალითად არის მთლიანი სოფლები, რომლებიც მთლიანი სოფელი გამოეცალა და წავიდა. ბონისის შემთხვევაში იყო კონკრეტული რაღაცა მაგალითად ოჯახები. ამის გარდა მაგალითად მოხდა პოლიტიკურ სადაც ეთყობოდა ის პოლიტიკურად გადაწყვიტეს ტოპონიმების შეცვლა და მთელი მასიურად მხოლოდ ბოლნისის მუნიციპალიტეტში 90-იანებში, ესე იგი შეეცვალა იმ ძველი ქართული ტოპონიმების აღდგენის სათაურით დაიწყო მოძრაობა და მხოლოდ ბოლნისში მოახერხეს, ესე იგი, ტოპონიმების შეცვლა, რაც დღესდღეობითაც მაგალითად არის ძალიან მტკივნეული ადგილობრივი მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ ერთ მშვენიერ დღეს გაიღვიძეს და დაინახეს, რომ მათ სოფელს მაგალითად აღარ ჰქვია გოჩულო და ჰქვია ჭაპალა, ხო? და გაუგებარი იყო რა ტრაპარიტია და რატო დგას მაგალითად ეს წარწერა სოფლის შემოსასვლელთან და ძალიან მტკივნეული იყო. ეხლა ბოლო წლებში მაგალითად რამდენიმე წელია ჩვენ აქტიურად სამოქალაქო აქტივისტები დავდივართ სოფლებში და ვესაუბრებით მოსახლეობას, მათი საჭიროებების კვლევა მიმდინარეობს ხოლმე სხვადასხვა ორგანიზაციებში და როცა ვეკითხებით მაგალითად ბოლნისში იმ სოფლებში, სადაც წყალი არ არის, ჩვეულებრივი კომუნალური რაღაცები აკლიათ, ხო, ბევრი დარღვევები არის ადამიანის უფლებების და ასე შემდეგ. მაგრამ როცა იმათ ვეკითხებით, მათი მთავარი სურვილი გამოხატავენ ხოლმე, რომ ჩვენ სოფლებს სახელები დააბრუნოთ, იმიტომ რომ თვითონ მოსახლეობაც იგივე იმ ძველ სახელებს იყენებს. მე როცა მუშაობდი ქვემო ქართლში 2 წელი ვიმუშავე ერთ-ერთ კომპანიაში და ძალიან მიჭირდა, როცა თემის წარმოადგენლებთან მქონდა კომუნიკაცია, ისინი თავიანთ ენაზე ამბობდნენ სოფლის სახელს და მე კიდევ უკითხავებდი, მიწევდა ქართულად ზებნა და ვერ ხვდებოდი, რომელი სოფელი მაგალითად ალტერნატივა ან მაგალითად გამარტება თუ ახალი შეცვლილი როგორ იქნებოდა ქართულად ან ქართულის აზერბაიჯანულის ალტერნატივა რა იქნებოდა და ძალიან ძნელი იყო, ანუ ძალიან მარტივად შეგვიძლია ვნახოთ, რომ ადგილობრივმა თემამ მიუხედავად იმისა, რომ უკვე 10 წელზე მეტი არის გასული, 20 წელზე მეტია გასული, მაინც იმ აზერბაიჯანულენოვან სახელებს იყენებს ბოლნისში, ხო? პერიოდი, როცა უკვე შევარდნაძის მმართველობის პერიოდს დაემთხვა, თითქმის უფრო შემსუბუქდა სიტუაცია, იმიტომ რომ სამოქალაქო ომი ჩაწყნარდა, სიტუაცია ჩაწყნარდა და რაღაცნაირად სახელმწიფომ უკვე დაიწყო თავისი სისტემის ორგანიზება და მობილიზება, თავისი ძალების, სტრუქტურების ორგანიზება, ამიტომაც სიტუაცია მეტნაკლებად შეიცვალა და მაინც თემი იყო ჩაკეტილი, იმიტომ რომ ის პრობლემები ისევ გრძელდებოდა, ხო, იქნებოდა ეს ეთნორელიგიური ნაციონალიზმი მთელ პოლიტიკურ სპექტრი, ამიტომაც იყო ჩაკეტილი და ბოლო ფაქტიურად მესამე მმართველობის პერიოდში, როცა უკვე ახალი რეფორმები დაიწყო, tema gahsna fakturad gaixsna temistvis qarები და temats gahsna თავისი qarები და მოხდა უკვე ინფორმაციის ცვლილებაც მოხდა და სხვა მაგალითად მიმართულები თანამშრომლები მერე ურთიერთობები უფრო მჭიდრო გახდა უშუალოდ ეთნიკურ ქართველებსა და ეთნიკურ აზერბაიჯანელოვან თემს შორის ხო გაძლიერდა ურთიერთობები ვაჭრობის მიმართულებით იქნება ის თუ უშუალოდ მეგობრობის და ერთმანეთი გაიცნეს ფაქტიურად, ანუ ეს არის მთავარი ის ამბავი, რომ საჭირო იყო და ეხლაც საჭიროა იმ სივრცეების გაფართოება და გავრცელება, სადაც ექნებათ ამ ხალხს რაღაც შეხების წერტილები, შეხვედრის წერტილები, სადაც ისინი ერთმანეთს დაინახავენ და გაიცნობენ და ერთმანეთის შესახებ ინფორმაცია ექნებათ. ხო ამ რეალობაში აი თუ შეგეკითხებიან რა არის აი ყველაზე მძიმე გამოწვევები დღეს საქართველოს აზერბაიჯანის თემისთვის ხო აი ეს რაც მათ ყოფას გარიყულებას აღწერს აი რა ძირეულ მიზეზებს ჩამოთვლიდით ძირეულ მიზეზებში აი ზუსტად იქიდან მიმდინარეობს ფაქტორი რომ ეთნორელიგიური ნაციონალიზმი არის ეხლაც 90-იანებიდან დაწყებული პოლიტიკური მიმართულება, პოლიტიკური იდეოლოგია, ხო? და იქიდან მიმდინარეობს ყველა დანარჩენი პრობლემები, რაც კი იქნება განათლების სფეროში, კულტურის სფეროში, სამოქალაქო აქტივიზმის მიმართულებით იქნება თუ სხვა. ფაქტიურად საქართველოს ყველა ადგილობრივ და საერთაშორისო დოკუმენტებში კი დეკლარირებს, რომ სახელმწიფოს მშენებლობა ეფუძნება სამოქალაქო ნაციონალიზმს, თუმცა სინამდვილეში ჩვენ ვხედავთ და უფრო ეთნიკური და რელიგიური უმცირესობები ხედავენ ამას ძალიან კარგად, რომ არა, ეს პროცესი ძალიან კარგად არის დაფუძნებული ეს ვიწრო ეთნორელიგიურ ნაციონალიზმზე. ამიტომაც ხდება ხოლმე, რომ ხდება იგნორირება, იქნება ეს კულტურული საკითხების, ძეგლების აღიარების, დღესასწაულების გამართვის ან არადომინანტური კულტურის წარდგენის მიმართულებით ან სხვა მიმართულებებით, რომ შეინარჩუნონ არადომინანტური ეთნიკური და რელიგიური ჯგუფების კულტურა, ასევე განათლების მიმართულებითაც და სხვა მიმართულებებითაც ჩვენ ხედავთ თუ როგორი დამოკიდებულება გააჩნია, ხო? როცა პოლიტიკური ელიტა ჩამოდის იმ კომპაქტურ ადგილებში, სადაც აზერბაიჯანულენოვანი თემი ცხოვრობს, ხო, მარნეული იქნება ის თუ სხვა ძირითადად მარნეულში ჩადიან, როცა პირველი პირები ქვეყნის ჩადიან მარნეულში და ამბობენ, რომ მათ უხარიათ, რომ ადგილობრივებს აქვს ძალიან მჭიდრო ურთიერთობა აზერბაიჯანთან, მათ ისტორიულ სამშობლოსთან და პოლიტიკური ელიტა აღიქვამს აზერბაიჯანს როგორც ამათი სამშობლო და არა თვითონ საქართველოს. აი უკვე ძალიან კარგად ნათლად არის გამოხატული თუ როგორი დამოკიდებულება გააჩნია, ხო? ის იქნებოდა მაშინ კვირიკაშვილმა თქვა ნოვრუზის დღესასწაულზე, როცა მარნეულში იყო იგივე ღარიბაშვილმა როცა ახალგაზრდებს შეხვდა მარნეულში იგივე გაიმეორა რომ მიხარიო რომ ახალგაზრდებს აქვს აზერბაიჯანთან ურთიერთობა ან მაგალითად შარშან მაისში როცა დმანისში მოხდა ინციდენტი შინაგანსაქმეთა სამინისტრი მოვიდა და თქვა რომ ჩვენ აზერბაიჯანთან ძალიან კარგი ურთიერთობა გვაქვს და ამიტომაც უნდა მოვაგვაროთ ეს პრობლემა არ განიხილა თავისი მოქალაქეები როგორც საქართველოს მოქალაქეები და ასოცირება მოხდა მოახერხა ამ ხალხის აზერბაიჯანთან და ამიტომ მოგვარება შესთავაზა თუ გამოხატა. ხო ძალიან ისეთ დამოკიდებულებას გამოხატავს სახელმწიფოს, ანუ არა სახელმწიფოს, არამედ პოლიტიკური გუნდის, რომელიც არის, ხო? ამიტომაც ახლა განათლების მიმართულებითაც იგივე საკითხი მიმდინარეობს, მაგალითად არის ხოლმე რომ ჩვენ თემის მასწავლებლების, აქტივისტების მხრიდან ძალიან ხშირად ისმის კითხვა რომ რატომ მაგალითად საქართველოს ისტორიის წიგნში სახელმძღვანელოში რომელიც მთელი სკოლის პერიოდში ისწავლება ჩვენ ვერ ხედავთ საქართველოში მცხოვრებ ეთნიკურ და რელიგიურ ჯგუფებს Titkos da sarıtod informasyonu mimotsuğa arkadaşlar da titkos da sarıtod ararsa obdunda ar miyuqiyat hamat nomonatiloba saximtsipos mşeneblobashi da aranayri gavlena ar kondat magat magalitat politikashi sarıtod kartul kulturashi da asa şemdek ho da amas kide amtkitseps isits rom sivtsebi gvaklia sivtsebi ar aris sadats magalitat etnoseps ekneboda şesazrebloba rom ertmanets Gavuziyarın tunda ყოფითი რაღაცები, გამოცდილებები, წოხილები, თავიანთი ტრადიციები, კულტურა და რაღაცა. Აი, ამიტომ არის ხოლმე რომ მაგალითად შარშანდმანში მოხდარი ძალიან ყოფით ნიადაგზე დაწყებული რაღაც მაგალითად 4 ან 2 ადამიანს შორის დაწყებული რაღაც ინციდენტი უცებ გაიზარდა და რაღაც ინტერეთნიკურ დაპირისპირებაში და კონფლიქტში გადაიზარდა, ხო, რამდენიმე დღეში. ზუსტად იგივე მოხდა მაგალითად 88 წელს, 99 წელს ზუსტად იგივე რაღაცა მოხდა მარნეულში, რომელიც გადაიზარდა, მაგალითად ყოფით ნიადაგზე დაიწყო, როცა უბრალოდ მგზაურმა ფულის გადახდა არ მოისურვა და მერე ის ინციდენტი რაც მოხდა, მერე გადაიზარდა მარნეულში და ბოლნისში ინტერეთნიკურ დაპირისპირებაში, ხო? ესეთი გამოცდილებები და ესეთი ისა ქვია ფაქტები ჩვენ გვაქვს და იმას ამტკიცებს რომ არ იცნობენ ერთმანეთს მიუხედავად იმისა რომ ერთ სივრცეში ცხოვრობენ მაგრამ არ აქვთ მაგათ შეხების წერტილები შეხვედრის წერტილები სადაც იქნება და ინფორმაციის მიმოწვა და თითქოს საერთოდ არ ჩანს ის ნარატივი ან რომ ეს რა გავლენ რა ადგილი იქონია ამ ეთნოსმა ან რელიგიურმა ჯგუფმა სახელმწიფოში ანუ მთელი ისტორიის განმავლობაში და რა გააკეთეს რატო არიან ისინი ჩვენები ხო ამიტომაც ხდება ხოლმე რომ მათი გაუცხოება რადგან არ აქვს ინფორმაცია ესე იგი ისინი არიან შიდა უცხოები და მე მთელი იქნება ეს ყოფით ამბები თუ ძირითადად პოლიტიკურ ამბებში ხდება მათი გარიყვა და გაუცხოება მთელი ამ თავისი პოლიტიკის მიმართულებებიდან. Ერთი ძალიან საინტერესო საკითხი ეს არის აზერბაიჯანთან დაკავშირების მცდელობები და არასაკუთარ მოქალაქეება დანახვის ხო მიდგომა იყო მნიშვნელოვანი ერთ-ერთი ეს ფაქტორი, მაგრამ აი ამის მიღმა კიდე რა არის ის გაბატონებული წარმოდგენები საქართველოს აზერბაიჯანელებზე, რომელიც თქვენი აზრით პრობლემურია, ცვლილებას საჭიროებს და მეორე მხრივ რა არის ის ოზიტური წარმოდგენები, რომელიც თქვენი აზრით ჩვენ საზოგადოებაში საქართველოს აზერბაიჯანის თემის მიმართ არსებობს. Ნეგატიური რაც არის ეს დაწყებულა 30-იან წლებიდან, როცა სტალინურმა მმართველობამ, სტალინის მმართველობამ მიიღო გადაწყვეტილება, რომ ანუ მანამდე თვითონ ეთნოსი თავის თავს და თავის ენას არქმევდა თურქულ ენას და თურქულ თემს, ხო? მიიღო გადაწყვეტილება რომ ესე იგი 30-იანებში დაარქვეს ახალი ტერმინი აზერბაიჯანელი, რადგან უნდათ ესე იგი გამიჯვნა თურქეთის ახალ რესპუბლიკასთან, ჯომჰურიეთთან და იმის მერე უკვე ყველაფერი მოხდა მიბმა აზერბაიჯანთან და დააკავშირეს საქართველოს აზერბაიჯანელები, რომლებიც სხვადასხვა მეცნიერის, არაერთი მეცნიერის შეხედულებით არის ცალკეული ეთნოსი, რომელიც ოღუზური და ყიფჩახური ელემენტებით არის ნარევი და არაერთის და მოხდა ყველაფრის მიბმა აზერბაიჯანთან და ასე მერე პოლიტიკამაც რომ გააგრძელა ეს მიდგომა მოსახლეობაში, უმრავლესობაში, ეთნიკურ უმრავლესობაშიც რაღაც გაჩნდა ის რაღაცნაირი არასწორი ინფორმაცია, მცდარი ინფორმაცია, რომ ესენი არიან წარმოადგენლები მეზობელი ქვეყნისა. ნამდვილად მე წარმატებებს გისურვებთ ყველას. მითხრა რომ სწორედ ეს ახლა თვითგამორკოვის პროცესი, რომელიც ახლა თემში მიდის, რომელიც მის წარსულზე რეფლექსირებას, დღევანდელობაზე, მოქალაქეობაზე, ყოფაზე ხდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი და თქვენი ფიქრისა და მუშაობის ეს პროცესი ჩვენთვისაც ძალიან ღირებულია და ნამდვილად მაქსიმალური სოლიდარობას და მხარდაჭერას იმსახურებს ეს პროცესი და მოლოდინი გვაქვს რომ მათ შორის პოლიტიკურ ელიტას ეყოფა პასუხისმგებლობა უკვე არაერთი კარი, მათ შორის პოლიტიკური კარები გახსნას ამ პროცესისთვის და ის მოთხოვნები და ხმა, რომელიც ქვემოდან ორგანიზდება, გაიგონოს და შესაბამისი ცვლილებები დაგეგმოს.